საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს გავუძღვებით 2435 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 143,480 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 23,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2430-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ვნახოთ, რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2430-ად, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. დაველოდოთ პირველ ბურთს და ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას. პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 9. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მოგვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი? მეორე ბურთიც გზაშია. და მეორე ბურთი არის 13. 9 და 13 ორი ბურთი, ჩვენმა ლოტოტრონმა უკვე გამოავლინა ორი ბურთი. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ორი ბურთის დამტყუვის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე რიცხვიც გამოჩნდა და ეს არის 29. 9, 13 და 29, მეოთხე ბურთის ჯერია. მეოთხე ბურთიც მწვანეა და ეს არის 15. გადავიმეორებ, 9, 13, 29 და 15. მეხუთე ბურთის მოლოდინში ვარ. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი ბურთი მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 2. ორიანი დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 9, შემდეგ 13, 29, 15 და 2. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2430 გათამაშების კომბინაცია. იმედი მოგვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.ge, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. ნახოთ, ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და შედეგებიც ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 700, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 352 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.